სალამი ხალხო. ყველას დაგვირდით რომ დავდებდი ვიდეოს იმასთან დაკავშირებით თუ რამ გამოიწვია ჩემი ბიზნეს რებილდინგი და აი ამ ვიდეოში დეტალურად მოგიყვებით ყველაფერს საერთოდ რომელ მაღაზიაში ვიყავი პირველად სად ავაწყობინე, როგორ ავაწყობინე და სად ამიწყეს ცუდად და რატომ ამიწყეს. მანამდე კი არ დაგავიწყოთ რომ დალაიქოთ ეს ვიდეო და არხის გამოიწერეთ. დავით. ესე იგი, ვინც არ იცით პისი ავაწყე დაახლოებით 8-9 თვის წინ და აწყობის პერიოდში დავაყენე H series motherboard-ი i7 მე-11 თაობას. რამოდენიმე ადამიანმა მითხრა რომ ეს ყველაფერი იქნებოდა ცუდი, იმიტომ რომ პერფორმანსი იქნებოდა ცუდი, არ შეიძლება და ასე შემდეგ, მაგრამ დეტალურად არავინ არ მითხრა და ნუ ასე თუ ისე ამ თემასთან ისე ხრმად გამოცდილი მე არ ვიყავი და ნუ დავაყენე. დავაყენე DDR4-ის 3200 MHz-იანი ოპერატიული მეხსიერებები i7-ის მე-11 თაობა overclock-ზე და საბოლოოდ ერთ მაღაზიაში, რომელშიც ჩემი ძმაკაცი აწყობდა ახალ PC-ს მე-13 თაობას, მითხრეს რომ ესე რესურს არ გამოიყენებს შენი motherboard-ი, არ დაიბუსტება არც CPU და არც ოპერატიულები. ამის შემდეგ დავინტერესდი თუ რის გამო შეიძლებოდა მომხდარიყო ეს ყველაფერი და ესეთი რაღაცა მითხრეს რომ H series motherboards არ აქვს საპორტი, რომ დაიბუსტოს, მიიღოს მეტი ენერგია და ასე ვთქვათ მთლიანად გამოიყენოს კომპიუტერმა თავისი რესურსი. ხოლო რაც შეეხება მაღაზიას, სადაც ავაწყე ეს PC, სადაც მივიტანე, სადაც დამიყენეს თავიანთი გაგრილება, რომლის ფენებიც დაახლოებით 4 თვეში დაიწვა და ახალი ფენებით მომიწია ჩანაცვლება. ასევე მეყენა კვების ბლოკი, რომელიც ვერ აწვდიდა საკმარის ენერგიას motherboards და შესაბამისად ვერც CPU-ს, რომ გამოეყენებინა თავისი რესურსი ბოლომდე. ეს მაღაზია გახლავთ IT Works-ი, რომელშიც ეს ყველაფერი გადამხდა მე თავს, ამას გარდა არსებობს რამოდენიმე სხვა ფაქტიც, რომლის შემდეგაც უკმაყოფილო დავრჩით როგორც მე, ასევე კიდევ ერთ-ერთი ჩემი ძმაკაცი, რომელმაც ჩაიტანა მთლიან დაწყობილი PC, თავის ხელთ დაწყობილი PC, უთხრეს რომ კვების ბლოკი იყო გამოსასვლელი და მეორე დღეს ურეკავენ რომ გადამწვარია როგორც motherboard-ი, ასევე CPU-ც და ასევე კვების ბლოკიც, ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დარჩა ეს ყველაფერი. ნუ ისიც დავუშვით რომ შეიძლება ცუდად ააწყო, ჩემმა ძმაკაცმა და მოკლე ჩართვა მოხდა, თუმცა იმ ყველაფრის გათვალისწინებით უკვე რაც მე გამოვიარე, ძალიან საფუძვლიანი ეჭვი გამიჩნდა, რომ საკმაოდ ასეთი რაღაცა არაპროფესიონალურად მიუდგნენ, ან გადაეწვეთ ან რაღაცები დადასტურებული ნამდვილად არაფერი არ არის, თუმცა უბრალოდ მინდა რომ იცოდეთ, რომ მსგავსი პრობლემა თქვენს არ შეგექმნათ ამ მაღაზიასთან თანამშრომლობის დროს. საბოლოოდ ამ ყველაფრით რის თქმა მინდა, ეს ყველაფერი არ არის არც ანტირეკლამა, არც რეკლამა ერთ-ერთი მაღაზიის, უბრალოდ მინდა გითხრათ, ვინც საკმაოდ ჩახედული არ ხართ, ასე ვთქვათ და ვერ ერკვევით კარგად, გაითვალისწინეთ, რომ მაღაზიებმა შეიძლება თავის სასარგებლოდ გამოიყენონ თქვენი არცოდნა კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დიდი გამოცდილება და გადათვლება მაქვს ამ სფეროსთან დაკავშირებით, მეც მოტყუებული დავრჩი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მაღაზიაში როცა მიგვაქვს თუმეტეს ტექნიკოსთან კომპიუტერი ის ვალდებულია დეტალურად გითხრას თუ რა პრობლემა აქვს, რა უნდა იყოს დაყენებული, რა არის კარგად და რა არის ცუდად. მე გამიმართლა, მივაკითხე ისეთ ბიჭებს, რომლებიც კომპეტენტურები გამოდგნენ და თავიანთი ცოდნა მაქსიმალურად გამოიყენეს იმისთვის, რომ ჩემი კომპიუტერი გამართულად და კარგად მუშაობდეს. მოკლედ რომ გითხრათ, ამ დროის განმავლობაში აი ამ ყველა პრობლემიდან გამომდინარე, ჩემი PC მუშაობდა 50%-იანი დატვირთვით, ანუ ნახევარი PC მუშაობდა ფაქტიურად. ეს პრობლემა რომ არ შეგექმნათ, კარგად დაფიქრდით ხოლმე, ვის ენდობით, როგორ ენდობით და თუ ყავთ გარემოცვაში ვინმე პროფესიონალი, აუცილებლად დაიკითხეთ თუ რა ნაწილებს ეკიწყობენ კომპიუტერს. სულ ეს იყო რის თქმაც მინდოდა, არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დალაიქოთ ეს ვიდეო და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. კარგად.